Форсიც წერს, რომ 21 სექტემბრის შემდეგ, როდესაც რუსეთში ნაწილობრივი მობილიზაცია გამოცხადა, ქვეყანა დაახლოებით 700 ათასმა მოქალაქემ დატოვა. ზოგი ერთმა მანგანმა რუსეთის დროულად დატოვებისთვის აвиаბილეთში 100000 რუბლი გადაიხადა. ზოგიერთი კი სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე რიგის გასვლის საათობით ხშირად საკუთების და წყლის гараჟე ელოდა. დაუგეგმავი და ფორსმაჟორული გადაადგილების გამო ბევრ მოქალაქეს, ვისი სამზახური დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე მორგებული არისო, სამუშაოს დატოვება მოუხდა. რუსეთის ზოგიერთმა მოქალაქემ სახელოთო სუკრები გადაკვეთა შედეგად რუსეთ საქართველოს საზღვარზე ზემულარზე ცოცხალი რიგი შეიკმნა. Forbes-ის ინფორმაციით, 21 სექტემბრიდან 4 ოქტომბრის ჩათვლით რუსების მიერ საზღვარზე შეძენილი ბილეთების რაოდენობა 2 კვირასთან შედარებით 1.5-ით გაიზარდა, ხოლო რუსეთის მიმართულებით ფრენების ბილეთების გაყიდვები 19%-ით შემცირდა. ტოპათი ქვეყნის ჩამონათვალში, რომელი მიმართულებითაც რუსებმა 21 სექტემბრიდან 4 ოქტომბრამდე ავიაბილეთები შეიძინეს, შემდეგი ქვეყნები მოყვნენ. თურქეთი, ტაჯიკეთი, სომ ქეთი, უზბეკეთი, ყირგიზეთი, ყაზახეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი, არაბთა გაერთიანებული სამიროები და ისრაელი. გასულ ორ კვირასთან შედარებით ყველაზე მეტად ორჯერ მოთხოვნა ისრაელის, თურქეთის და არაბთა გაერთიანებული სამიროების მიმართულებით ბილეთებზე გაიზარდა. გარდა ამისა, გამოცემა წერს, რომ 21 სექტემბრიდან 4 ოქტომბრის ჩათვლით რუსეთში ძინაურквиრასთან შეダーებით ავტობუსებისა და მატარებლების ბილეთების გაყიდები გაორმაგდა. ქვეყნის დატოვა სახელმწიფო საზღვაოების გადაკეთિત Forps-ის თანამოსაუბრეებს უფრო იაფი და უძვდად, ვიდრე საჰაერო გზით ქვეყნიდან გასვლა. კარგად ცნობილია ის ფაქტიც, რომ გადაადგილება ხდება ველოსიპედებით. Forps-ის ერთ-ერთი გამოკითხული ამბობს, რომ 2022 წლის თებერვალში რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსეთიდან გასულ სპეციალისტებს საზღვარგარეთ სამუშაო მოსბონო უჭრთ თუმცა დასაქმების ყველაზე დიდი შანსი პროგრამისტებს აქვთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მობილიზაციის გამოცხადებამდე 17-20 სექტემბრის პერიოდში რუსეთის სულ 25666 მოქალაქე შემოვიდა და 27130 გავიდა ხოლო მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ 21-26 სექტემბრის პერიოდში სულ რუსეთის 53136 მოქალაქე შემოვიდა და 34990 გავიდა